მე მამა გიორგის კურსიც გავიარე, საოცარი. ნუ გურამთან ხო გავიარე და გავიარე, ეხლა დათასთან ვარ ფირცხალავასთან და არ ვიცი, ჩემთვის მართლა აი მოვრბივარ ხოლმე, კი მაგვიანდება, მაგრამ მაინც და ეხლა მე მინდა ძალიან ისეთი იუმორის სტილში სადღეგრძელო შევსვა და ჩემ საჩუქარს გადავცემ ადამიანს და ვადღეგრძელებ ადამიანს და იმედია რომ არის ამ სივრცეში და შეიძლება იყოს არაერთი, რომელიც ზეპირად იტყვის ფასკუნჯის ლიფტის ნომერს. აბა გისმენთ. 8 8 29 1259 დიეზი. აჩა. კიდე მეორე. აბა. 88 59 12 88. მეც მასე ვიცი და ისე რომ მოდი ორივე დავაჯილდოვოთ, ისე კი ბატონო. აჰა. ხედავთ რა როგორ ეს არის ადამიანების ის ალბათ ყველა მეც ზეპირად ვიცი, იმიტომ რომ სულ ჩანაწერს ვერასდროს ვერ პოულობ და უკვე ხანთვის ურეკავდი ხანვის და ესე იგი ყოველ შაბათს ისე ხდება რომ ვდგავარ ლიფტის წინ და ვფიქრობ ღმერთო როგორ ავიდე და სხვა შორის როცა მომერიდე უფრო სალომესთან მაქვს ხოლმე კონტაქტი თავიდან და რამოდენიმეჯერ ვკითხე სალომეს, თან მერიდებოდა რომ კიდე ლიფტზე ვრეკავ, მაგრამ ასევე საინტერესოა თუ არის ადამიანი, რომელიც მეათე სართულზე უხერხულობის გამო ლიფტის კოდი ვერ და არ დაურეკა გურამს, ამოსულა, ესეთიც. მე აი ბევრჯერ, ხო, ისე რომ მეც დამმარცნია იგივე. აი ზუსტად აი ეს მინდოდა მეთქვა ერთ სადღეგრძელოში თუ მოგვცემთ უფლებას, ასევე აგერ ვინც ვერ იმახსოვრებს და მერე ფეხით რო ამოდის, რო არ აწუხებს ხალხს. შესანიშნავი, მოკლედ გადავცეთ რამე ისინი საჩუქრები. აი აგერ აქ არის კი ბატონო. გადაცემ, აირჩიე და გადაიცე. ეს არის ზუსტად ის ერთგულება. გადღეგრძელებთ ყველას, ძალიან მიხარია რომ ამ საოცარ სივრცეში ვართ. გვაკლია ესეთ სივრცე. მამა გიორგის ვეთანხმები რომ ბევრი გურამი ნამდვილად და ბევრი ესეთ სივრცე საქართველოს ძალიან გვჭირდება აი ეს ყველაფერი და გაგიმარჯობთ ყველას, კარგად ვიყოთ ჯანმრთელად და იდეები და აი ეს რეალიზება მერე ჩვენი სურვილების და იდეების. გადღეგრძელებთ და მადლობა.